ჩემს პირველ სტუმარს რამდენიმე წლის წინ პირველად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში შევხვდი. ამ შეხვედრას წინ უძღოდა სატელეფონო ზარი, სადაც მან მთხოვა, რომ ყოფილიყავი კომისიაში, რომელსაც უნდა აერჩია არც მეტი არც ნაკლები ტურიზმის დეპარტამენტის ახალი ხელმძღვანელი. ასე შედგა ჩემი პირველი შეხვედრა მაშინ ახლა დანიშნულ და ახლა უკვე ყოფილ მინისტრთან, ვერა ქობალიასთან. ვერა ქობალია დღეს ჩემი პირველი სტუმარია. Давкну ехал, гаушва журналში ფოტოები. Добас მიუმატოთ, გაგება უდრის სიყვარულს, ვერა ქობალიას გავ. Я რომ ის ძალიან ლობირებდა იმას, რომ თქვენ რაღაცნაირად აგრიდებოდათ, ასე ვთქვათ, ეს სასჯელი. თქვენ ვიზე მეკითხებით? პირველს. Არა, ეს ადრე, ეს იყო სტუდენტობის პერიოდში. 25 წელი უკვე მაია ბათიაშვილთან. მოდიოდა ყოველ დღე, ყოველ ღამის 4 საათიდან იდგა იქ, იმიტომ რომ ირაკლი შეეცოდინება, რომ მე რომ მოვდივარ, ის უფრო ესე რომ თქვა მაგრამ ეს არის ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ ეს საღამოებით უბრალოდ ხელჩაკიდებულებმა ჭავჭავაძის გამზერზე ისე ერთმა. კადრს მიღმა ხდება ეს, მეგობრებო. ბათიაშვილების ოჯახი. და ეს პირველი შეხვედრა, როდესაც ვიღაცამ დარეკა და მე გამიკურდა, იმიტომ რომ აი ესე მინისტრები არ რეკავდნენ მაშინ ჟურნალისტებთან. რატომ დარეკე? მე დაგირეკე, არა, თან ნამდვილად მაშინ არ გიცნობდი, ახალი ჩამოსული ვიყავი საქართველოში და გადავწყვიტე, რომ აგვერჩია ჯერ ერთი ტურიზმის თანამდებობაზე, დეპარტამენტის დირექტორის თანამდებობაზე იმ მომენტში იყო ვაკანსია და გადავწყვიტე, რომ არჩევანი გაგვეკეთებინა ძალიან საჯაროდ, ანუ ეს და ასევე ხალხი, რომელიც იქნებოდა ჟურიში, იქნებოდა ხალხი, რომელსაც საზოგადოება იცნობს და ასევე იცის, რომ ეს არ არიან ჩემი ახლობლები ან ნათესავები და ასე შემდეგ. ხო და მე რო ვფიქრობდი, ანუ შენ ყოველთვის იყავი ვარსკვლავი, ყოველთვის ტელევიზორში იყავი და გადავწყვიტე, რომ ერთ-ერთი პირველი იყავი სხვათა შორის, ვიზეც ვიფიქრე, რომ უნდა დავპატიჟო და შევთავაზო, რომ ჟურიში ყოფილიყავი. და რომ ვიღაცისგან გავიგე ტელეფონის ნომერი და აგირეკე მოხვედი მასოს. როგორც პირიქით იგებენ ხოლმე ჟურნალისტები მინისტრების ტელეფონს, რა. და შემდეგ, რა ვიცი, მე მგონი წარმატებული ძალიან საინტერესოა იყო. მე მეკი ესე ცოტა ვღელავდი, ძალიან საპასუხისგებლო მისია იყო ჩემთვის. ვერა, ძალიან გახსნილი იყავი შენ პრესისთვის. ბევრისგან განსხვავებით, შენთვის არ იყო პრობლემა მედიასთან ურთიერთობა და ძალიან ესე თამამად უპრობლემო დაძლევდი ინტერვიუს ყოველას ტელევიზია, ჟურნალ, გაზეთა სააგენტოებს. რატომ? მე საერთოდ ფიქრობ, რომ მე ისეთი ადამიანი ვარ, რომელსაც სულ უნდა რასაც ფიქროს ის თქვას და არ გამომდის, რომ დავმალო ჩემი აზრები. ანუ შეიძლება რაღაც არ მომწონდეს და სულ მაგაზე მქონდა ხოლმე კამათი ან საუბარი ჩემ გუნდის წევრებთანაც და რა ვიცი, თანამშრომლებთანაც ესეთივე გახსნილი ვიყავი, ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ მოდით გამოთქვით თქვენი იდეები და ერთად ვისაუბროთ, ერთად გადავწყვიტოთ რა და როგორ გაკეთდება და ამიტომაც ფიქრობ, რომ ყველასთან ესეთი უნდა იყოს, მათ შორის ჟურნალისტებთან. ეხლა უკან რომ ვუყურებ ყველაფერს, არ ვიცი, რამდენად შეიძლება უფრო მეტად გახსნილი უნდა ყოფილიყავი, კიდევ უფრო მეტად, იმიტომ რომ თუ გახსოვს დასაწყისში საკმაოდ ბევრი არაპოზიტიური, ასე ვთქვა, დაიწერა და ნუ გამჟღავნდეს კიდევაც ჩემზე. და ვერა, როგორ რეაგირებდი რბილად, რომ ვთქვა, ამ არაპოზიტიურ, არამარტო სტატიებზე? როგორ? თავიდან ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ უცბად არ ვიყავი, ანუ პოლიტიკაში გამოცდილი ადამიანი. შეიძლება ბიზნესში მქონდა გამოცდილება და სხვა მხრივ მქონდა გამოცდილება, მაგრამ ნამდვილად პოლიტიკაში არ მქონდა გამოცდილება და თუნდაც მეუბნებოდნენ, რომ პირადი ცხოვრება გახდება, რა ვიცი, იმდენად საჯარო, რომ ყველაფერი უნდა იცოდეს საზოგადოება შენზე, მაგრამ იმ მომენტში არ მეგონა, რომ რაღაც ჩემი სკოლის პერიოდის სურათები შეიძლება ვიღაცას დაინტერესოს, ან ეს გახდეს განსახილველი რაღაც საზოგადოებაში თემა, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ იყო საინტერესო ზოგისთვის, შემდეგ ეს იმდენად საინტერესო გახდა იმ შემდეგ, რაც რუსეთის პრესაში დაიწერა და დაიწერა უფრო ასე ვთქვათ, გალამაზებულად, ვიდრე სინამდვილეში იყო, იმიტომ რომ ეს იყო სურათები უნივერსიტეტის დროს ამხანაგებთან ერთად გადაღებული და საჩენ და ნინა ხართ. ჩემი და. ნინაც არის ჩემი და ჩემი ამხანაგიც არის, რომელსაც სამუშაო ჩანთა უჭირავს ხელს და ბევრი რაღაცა ესეც სასაცილო იყო. ანუ რომ დავაზუსტო, ჩენი რეაქცია იყო გიკვირდა და შემდეგ რა. ანუ არ მესმოდა, ჯერ ერთი არ მესმოდა რატომ დაწერეს ის, რაც დაწერეს, იმიტომ რომ არ იყო სი
სიმართლე და არ მესმოდა რატომ ვინმე შეიძლება დაჭirdes სიცრუის დაწერა. აი დღეს როგორ რეაგირებ? დღეს არის ესეთი, დღესაც აი აქა-იქ არის. ყველაზე მეტად წინდა ჯერ ერთი ის რომ თუ ჩემ მშობლებზე რამეს ცუცს ამბობდნენ, ან წერდნენ, იმიტომ რომ გადაწყვეტილება პრინცესა ესე იყო. რა ვიცი, ბევრი იყო დაწერილი და ნათქვამი იმაზე, რომ მამაჩემს აქვს პურის ბიზნესი კანადაში და მე ამით ვამაყობ და მე ვფიქრობ, რომ ყველა პროფესია არის საამაყო, არა აქვს მნიშვნელობა რა ტიპის ბიზნესი გაქვს თუ არა ბიზნესი ან სხვა. იმიტომ რომ ჯერ ერთი მამაჩემი იყო უნივერსიტეტის ლექტორი სოხუმში და ცხოვრებამ აიძულა, რომ გადავიდეს კანადაში საცხოვრებლად და ეს არ იყო მისი არჩევანი. და როდესაც გადავიდა კანადაში, გადავედით ჩვენ მთელი ოჯახი, შემდეგ უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ ოჯახი რადგან გადაერჩინა და შემოსავალი ჰქონდა ჩვენ ოჯახს, დაიწყო ეს ბიზნესი და დღეს ძალიან წარმატებულია და კანადაში და ამერიკაში ნიციან ამ კომპანიის სახელი. მე ამით ვამაყობ, რომ ეს მიაღწია და თუ ვიღაცას ეგონა, რომ ამით არ ვიცი, გულს მატკენდა, რომ მიტყოდა, რომ პურის ბიზნესიდან როგორ შეიძლება მთავრობაში მოვიდეს, მე ასე არ ფიქრობ. მე ნამდვილად მჯერა, რომ ნებისმიერ ადამიანს საქართველოში დღეს, ვინც სწავლობს უნივერსიტეტში ან სკოლაში, აქვს მაგის საშუალება, რომ გახდეს ნებისმიერი თანამდებობის პირი თუ მაგას მოინდომებს. ამ საყოველთაო შენი აქტიურობის და იმის შემდეგ, რაც შენ იყავი ძალიან გახსნილი, ჩვენ ერთმანეთს შევხვდით, ეს იყო ზაფხული, შემოდგომის პირველი დღეები, და სადაც შენ მითხარი, რომ შენ აღარ გინდა პრესასთან ურთიერთობა და შენ იღებ პაუზას. აი ეს რატომ გადაწყვეტე? იმიტომ რომ ჯერ ერთი ვიყავი გადართული ოჯახზე. ანუ ჩემთვის ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს გოგო რომ მხოლოდ ოჯახის გამო გეთქვა უარი პრესაზე, ასე მგონია. არა, პირველ ეხა დღეს პირველ რიგში ვაყენებ ჩემ ოჯახს და ყველა გადაწყვეტილება, სად ვცხოვრობ, რატომ სად მუშაობ, რატომ რას ვაკეთებ დღის განმავლობაში, ჯერ პირველ რიგში ოჯახი დგას და შემდეგ უკვე ყველაფერი დანარჩენი. და ასევე ეხლა ამ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ვაყალიბებდი და გადართული ვიყავი ასევე კერძო სექტორში დავიწყეთ კომპანია მე და მაიამ, იმ მაიამ, რომელმაც რომლის არჩევაშიც მე მიწვის წვლილი, ასე რომ თუ რამე პრეტენზიები ჩემთანაც და მართლა არ ვიცნობდით ერთმანეთს, მაგრამ ამ წლების განმავლობაში დავახლოვდით, შემდეგ მაიაც დატოვა თავისი თანამდებობა და დღეს ჩვენ ორივეც გვჯერა, რომ საქართველოში ტურიზმის სფერო ყოველთვის იქნება წარმატებული და ამ სფეროში ბევრი რამის გაკეთება შეიძლება და მე დღემდე აი ის კასეტა რო ჩავრთე, რომ საქართველოსე უყვები ყოველას დღემდე ჩართულია და ყოველთვის ეგრე იქნება და ამიტომ ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს, რომ საქართველოში ბევრი უცხოელი ჩამოვიყვანოთ და ეს არის კერძო ტურისტული კომპანია, რომელსაც დიდი გეგმები აქვს, არა მარტო საქართველოში, საერთაშორისო მასშტაბით ჩვენ აუცილებლად გეწვევით. შეიძლება პირველ შეხედვაზე მოგეჩვენოთ ძალიან არასტანდარტული, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უცხოელებისთვის საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეს არის ქალაქის ისტორიული ნაწილი და ადგილი, სადაც ბევრი უცხოელი ისედაც, ასე ვთქვათ, აგნებს მოდის და გვინდა რომ გავაცნოთ როგორც უცხოელებს საქართველოს ყველა კუთხე და აქედან დაიწყონ თავისი მოგზაურობა. ასევე რა თქმა უნდა გვინდა რომ საქართველოს მოსახლეობისთვისაც იყოს საინტერესო და გავხსნათ სოფლიოში სხვადასხვა მიმართულებები, რომ მიმოგზაურონ და მეტი საინტერესო დესტინაცია და მიმართულება აღმოაჩინონ. მინდა ის გამოცდილება, რომელიც გვაქვს, რაც შევიძინეთ ამ წლების განმავლობაში, მოახმაროთ ადგილობრივ ხალხს, ვისაც აქვს ინტერესი, რომ გაემგზავროს საზღვარგარეთ. ჩვენი უპირატესობა ალბათ ძირითადი აქცენტი მაინც მომსახურების ხარისხზე იქნება, რაც ყველაზე, ასე ვთქვათ, დიდი მინუსია ბაზარზე და იმედია ხარისხიან მომსახურებას და დაიწყო შთაბეჭდილებებს შეთავაზოს მომხმარებელს. იმედი მაქვს და მე თან დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ახლა მომავალში ჩვენ არა მარტო შევძლებთ
კომფორტულად ჩავიდეთ სოხუმში და აფხაზეთში, მაგრამ ჩემი დიდი ანუ ასე ვთქვათ, მომავალი გეგმა არის, რომ საქმიანობა ჩვენი ზუსტად იქიდან იყოს, სოხუმიდან, რომ ყველასთვის, არა მარტო ქართველებისთვის, მაგრამ ყველა ეროვნების ადამიანისთვის ეს იყოს ქალაქი, სადაც ჩვენ ერთობლივად ვიცხოვრებთ და იქიდან მიმოგზაურებთ მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებებს. და მე ვიცი, რომ აპირებ სწავლის გაგრძელებას. კი, სწავლასაც ვაპირებ. 2012 წელს მე დამაჯილდოვეს დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმმა, მომცა ჯილდო, როგორც ну, ასე ვთქვათ, ჯილდო მომცეს, აი არ გავურმავდები მაგაში და შემდეგ წელს შემომთავაზეს ამავე ფორუმმა, რომ დამაფინანსონ, წავიდე სასწავლებლად, გავაგრძელო სწავლა ჰარვარდში და მარტის ბოლო რიცხვებში გავემგზავრები ჰარვარდში. ძალიან მიხარია. ოჯახთან ერთად, ამაში მე ვფიქრობ, რომ ამბობ, ყველაფერს ხვეთ იმის მიხედვით. ნამდვილად ოჯახთან ერთად რაც იქნება, მე ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო სწავლა. ბავშვი ყველაფერი ერთად, მაგრამ რა ვიცი, მე არა ვარ პირველი და ბოლო, ვინც მაგას გააკეთებს და ვერა მიხარია. დიახ, იცი რა მინდა კითხო? რა შეიცვალა შენს ცხოვრებაში მინისტრობის მას შემდეგ, რაც არ ხარ მინისტრი? ნაცნობები, ზოგიერთი ახლა შეძენილი მეგობრები დაკარგე? მე თვითონ მაინტერესებდა, აი როგორ იქნება, როდესაც არ ვიქნები მინისტრი, დამირეკევენ ისე ხშირად თუ არა. და აღმოვაჩინე, რომ ცი როგორ არის, აი საქართველოში რომ დავბრუნდი, ბევრ ადამიანს მართალი რო გითხრა, ხა ახლობლებს გულისხმობ, აი ნათესავების გარდა ბევრ ადამიანს, ანუ ამხანაგები საქართველოში დიდად არც მყავდა, იმიტომ რომ ძალიან პატარა ასაკში დავტოვე საქართველო, წავედი საცხოვრებლად კანადაში და თუ ვინმე დამჩა ამხანაგი იყო, აი წარმოიდგინე კიდე სოხუმში ვისთანაც ერთად ვსწავლობდი და ბევრი წასულია სხვა ქვეყნებში. ამიტომ საქართველოს შესაძლოა დავბრუნდი და დავიკავე ეკონომიკის მინისტრის თანამდებობა. დანარჩენი მინისტრები ხუმრობდნენ ხოლმე, რომ ვერას არავინ არ უკრეკავსო თხოვნით, რომ დამნიშნეთ ან იმ დამნიშნეთ, იმიტომ რომ მართლა არავის დასარეკი ახლა პირადად მე არ მიცნობდნენ და ეს იყო დიდი პლუსი. მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში კიდევ კოალიციაში, როდესაც ვიყავი სამინისტრომდე, არასამთავრობო ორგანიზაციაში, შეუქმენი და გამიჭდა ამხანაგები, რომლებიც მე ძალიან რომელსაც ვაფასებ და დღემდე არიან ჩემი ამხანაგები და იმათი დამოკიდებულება ჩემს მიმართ არ შეიცვალა და მე მაგით მართლა გრძნობ და ვხედავ, რომ ეს მაგრამ აი რაღაც არ არსებობს, აი რამე იმედგაცრუება იმ კუთხით, რომ როდესაც მინისტრი ხარ, ყოველთვის საჭირო, აქტუალური, ну იცი ხა ეს შენ რაც არის ხო მინისტრო. აი ეს არის გრძენი შენ, რომ აი რაღაცა შეიცვალა გარკვეული კატეგორიის ადამიანების მხრიდან? ბევრი რამ შეიცვალა იმ ხრივ, რომ ეხლა ბევრად უფრო ხშირა ფეხით დავდივარ ვიდრე მანამდე. აი ქუჩაში რო ხედავს ხალხი გაჩერებს, იცი ხშირად ვერ მცნობენ, რადგან მაღაზიაში რომ დავდივარ თქვა პროდუქტის საყიდლად, არ მაცვია კოსტუმი და ქუსლები და ამიტომ შეიძლება ვერც ფიქრობენ რომ მე ვარ. და ქუჩაშიც ასევე ალბათ ხა თან ზამთარია და ის თვილად ხარ ჩასმული რომ შეიძლება ვერ მივაქციონ ყურადღება. და ეს ბევრი რაღაცა შეომჩნია რომ ტროტუარები თურმე არ გქონია, მანამდე შეიძლება მაგას არ ვაქცევდი ყურადღება. სადაც ბავშვი კალიაცებს უნდა გავასეირნო, კი. და ბევრი რამ ეგეთი და და ვინც მცნობს ყოველთვის ძალიან, რა ვიცი, ბევრ პოზიტივს გრძნობ მაგათგან, ვინც მოდის და მესაუბრება და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ ესე თფილად და გახსნილად მხვდებიან. მაგრამ შენ ხო მქონდა ძალიან ძიმე პერიოდი, დარწმუნებული ვარ, შეუძლებელი არ გენერიულა, როცა ფეხზე მეტი ყავი და დაკითხებსა დადიოდი, არც მეტი, არც ნაკლები, სხვა ესეთი შემთხვევა არც მახსენდება. და არ იყო მართლა მარტივი პერიოდი, რადგან მე მაშინ ვიყავი დაკითხებზე დავდიოდი როგორც მოწმის სახით, მაგრამ მაინც საკმაოდ რთულია დაკითხვაზე ყოფნა, არ აქვს მნიშვნელობა რა სახით ხარ და ამიტომ თან რთული ორსულობა მქონდა. ამიტომ
რა ვიცი, არ მე მგონი უფრო ნერვიულობდი, მართალი რო გითხრა, უფრო ნერვიულობდი არა ჩემზე, არამედ იმ ჩემ ახლობლებზე, რომლებიც ვიცოდი რომ ინერვიულებენ ჩემზე. და რატომღაც სულ ესე ვარ, რომ მგონია რომ აი სხვა მარ ინერვიულოს და მე ხომ ყველაფერს გადავიტან. ვერა და შენი მეუღლე როგორ რეაგირებს? აი, როდესაც არის ესეთი დაუშვა, თუნდაც კრიტიკული სტატიები, ნუ შეიძლება ის არ არის ადამიანი, რომელიც სოციალურ ქსელებს აქტიურად ეცნობა, რატომღაც ასე მგონია. და სულ ეუბნები, რომ ჩემ Facebook-ის გვერდზე კითხულობ, შენ თვითონ შეგვერი. ბევრს ეძებნენ ურცხალია სოციალურ ქსელში, მაგრამ არ არის არც ერთი, იმიტომ რომ ის არ არის იქ. მაგრამ აი ის რას გეუბნება, როდესაც აი რაღაცა ისეც კრიტიკულს წაიკითხავს შენ. დათო ძალიან პოზიტიური ადამიანია და ყოველთვის მხარს მიჭერს და იცი რა, აი არ არის აუცილებელი, რომ შენს გვერდით ადამიანმა ბევრი ისაუბროს და ანუ იმით, აი ჩუმად რომ არის, მაშინაც ვგრძნობ, რომ ჩემს გვერდით არის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უსიტყვე, აი სიტყვების გარეშეც გესმოდეს, რომ ადამიანი შენ ყველაფერში მხარს გიჭერს. ვერა, რომ დავაბრუნოთ ყველაფერი თავიდან, აი რამდენი რაღაც გადაიტანე, ისეთიც ასეთიც. არაფერს არ შეცვლიდი? ისევ ჩამახვიდოდი საქართველოში. მიხოთ იმისა, რომ ზოგჯერ შენ ალბათ დარწმუნებული ხარ, რომ რაც აი ყველაფერი რო შევაფასო, დღეს ნამდვილად არაფერს არ შევცვლიდი, რადგან ფიქრობ, რომ ქართველი უნდა ცხოვრობდეს საქართველოში და არ ვიცი, ხა ესპანელი შეიძლება ესპანეთში უნდა ცხოვრობდეს და ამერიკელი ამერიკაში, მაგრამ როდესაც ჩვენ ვართ ქვეყანა 5 მილიონიანი ქვეყანა და ჩვენ არ გვაქვს ერთი ადამიანის დასაკარგი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, ვისაც რაღაცა შეუძლია გააკეთოს ამ ქვეყნისთვის, დაბრუნდეს და იცხოვროს საქართველოში. ვერა, მადლობა. მე მინდა გაგახსენო ერთი ფოტოსესია, სწორედ იქიდან იწყება ჩვენი ეს თქვა ურთიერთობა უკვე პრესის ფურცლებზე, როდესაც მარინა კანი მამასახლისი და გიორგი მამასახლისი იღებდნენ, ეს ძალიან ცნობილი ფოტოსესია იყო და ასე მინდა ვთქვა, რომ იყავი ერთ-ერთი მინისტრი, რომელიც დამთანხმდა, იმიტომ რომ როგორც წესი ამაზეც ძალიან რთული არის, აი ეს არის ის ფოტოსესია. რატომ დამთანხმდი? იმიტომ რომ საკოცარისკო იყო, არა ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჟურნალისტვის. რა კარგ ფორმაში ვიყავი სანამდე? ეხლას ფანტასტიკურ ფორმაშია, მეგობრებო. მადლობა. ახლა რამდენი საათი? არა, მე ვფიქრობ, რომ მინისტრად რო დავინიშნე 28 წლის ვიყავი, ახლა 32-ის ვარ და რაღაც მე შეიძლება შინაგანად ერთი 10 წელი მომიმატე და სურათებს რომ უყურებ, მე მგონი მართლა ეგრეა, მაგრამ შეიძლება არა. და იყო იქ რაღაც ფოტოები, რომელიც ძალიან მოგწონდა ორივეს, მეც და შენს. მაგრამ ნუ გამომდინარე იქიდან, რომ მინისტრი იყავი, ჩავთვალეთ, რომ აი არ ღირდა იმ ფოტოების გაშვება. რა ვქნა ახლა, გაუშვა ჟურნალში ის ფოტოები, ლამაზი ფოტო. გააქვს შენ ის ფოტოები სხვა ჩვენი? მე არ მაქვს, მაგრამ დიდი სიამოვნებით დავთვალიერებდი ესე, იმიტომ რომ ერთი 4 წელი კი გავიდა იმის მერე. გახსოვს ჩვენ მაშინ თქვით, რომ მოვა დრო, როდესაც იმ ფოტოებს ასე ვთქვათ, ნახავს საზოგადოება. ფოტოგრაფია, გარდა ტურიზმის, გარდა იმისა, რომ ოჯახი, შვილები, ამხელა ასე ვთქვათ, ისტორია უკან მინისტრობის და ფოტოგრაფია. საიდან, რატომ? მე რა ვიცი, ვფიქრობ, რომ აი ყველაფერი მაინტერესებს და ხანდახან ვაჩერებ ჩემ თავს, რომ არ არის კარგი, რომ აი ყველაფერში ჩაყო ცხვირი რა. აი მინდოდა ბავშვობაში, აი ყველა, ხო ვიცი, ზოგი მშობელი არის ან ბავში, რომ აი ყველაფერზე დავდიოდი, ცეკვაზეც დავდიოდი, ხატვაზეც, რაც არსებობდა, მე მგონი ყველაფერზე დავდიოდი და ეხლაც ორსულად რომ ვიყავი და ესეთ დაკავებული არ ვიყავი როგორც მანამდე, ანუ უკვე აღარ მუშაობდი სამინისტროში, გამიჩნდა დრო
დრო და ჩავიწერე, დავდიოდი ფოტოგრაფიის კურსებზე გურამ ციბახაშვილთან. ერთ-ერთ მე აი რა ვიცი, ჩემთვის მარტო მისი მოსმენა როგორ ყვებოდა ფოტოგრაფიის ისტორიაზე, უკვე საინტერესო იყო, მე მგონი ფოტოაპარატი არ მჭირდებოდა. მაგრამ აი ნამდვილად ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე და თუ როდის მე რა ვიცი, სახში კი გამომადგება ჩემი ბავშვის სურათების გადასაღებად. მოკლედ, შენ ერთი პერიოდი აიღე პაუზა პრესასთან ურთიერთობის, მე მივესალმები შენს დაბრუნებას პრესაში, მაგრამ ნუ ვიცი რომ შენ აიღე პაუზა და ამასებაში ხდება ჟურნალის არკე. და სადაც მე ვიგებ ყველაფერს, ასე ვთქვათ, შენს შესახებ, ვიგებ როგორი დედა ყავს, რომ ანასტასია ყავდა ბუნებრივ კვებაზე, რომ სწორედ ამიტომ ხარ არაჩოლებრივ ფორმაში და დაიკელი, რომ დათომ არის ფანტასტიკური мама. აი ეს რაღაცა, აი მიეცი ეს ინტერვიუ, რატომ? თავს მე მგონი ჟურნალმა სარკემ გამომიჭირა და მე საერთოდ ისეთი ადამიანი ვარ, რომ ანუ ყველაფერს ვუყურებ პოზიტიურად და არავითარ არ მინდა არავის ვაწყენინო და როდესაც ადამიანი აი ესე პირდაპირ დამიჭდა და დამიწყო რაღაც შეკითხების დასმა, უარი ვერ ვუთხარი და გავეცი ყველაფერზე პასუხი. მაგრამ არა, ძალიან კარგი ინტერვიუა და მართლა ძალიან ისეთი სასიამოვნო იკითხება ნამდვილად. მაგრამ რეალურად ეს შენი ფორმა სწორედ ამის დამსახურებაა? თუ ვარჯიშ შობდი, დარბოდი, დიეტა, სპორტ დარბაზი. ფაქტობრივად მე ესე არ ფიქრობ, ფიქრობ რომ კიდევ ბევრი მაქვს სავარჯიშო იმისთვის, რომ დაუბრუნდე ძველ ფორმას, მაგრამ სინამდვილეში აი მართლა მაგის მჯერა, რომ ადამიანი კარგად გამოიყურება თუ შიგნიდან კარგად გრძნობს თავს და თუ კარგად გრძნობს თავს, თუ კარგად გრძნობ თავს, მაშინ რა ვიცი, ემოციაც გამოიხატება სახეზე და შენ უკვე ფიქრობ ამ ადამიანზე პოზიტიურად. რაც ეხება ვარჯიშს, რა ვიცი, პატარა ბავშვის მოვლა იმ ხელა ვარჯიშია, შენ გეცოდინება, რომ უკვე სპორტულ დარბაზში სიარულის არ გჭირდება ხოლმე. და დღეს შენი მთავარი ენერგია არის მიმართული საით? ჩემი მთავარი ენერგია პირველ რიგში არის მიმართული ჩემ შვილზე. აი შენს მითხარი ერთხელ, რომ აი ბავშვი რო გაგიჩდება, ცხოვრება შეიცვლება და მართლა ესეა. და შენახე მე მეორე და მესამე რო გაჩერდა ეს მშვიდად აღარ ელაბა. მე უნებიან რომ უფრო მარტივი ხდებაო, მე რომ თუ ერთმანეთს არ თქვა, მაგრამ ნუ მაინც გაჩნდა, მაგრამ არ დაიჯერე უფრო მარტივი. და მე ვარ ადამიანი, რომელთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია კარიერას არ ვიტყოდი, ანუ რომ ვიყო ჩართული რაღაც საქმეში. ვიდრე ბოლო კითხავს დავწოდე, რა არის ცხოვრებაში მთავარი? ცხოვრებაში ყველაზე მთავარი არის შენი ოჯახი. მე ესე ვფიქრობ. კი ბატონო, ვერა, აი რომელი ფერი არის ამ ფერებიდან? ეს არ არის სრული გამა, მაგრამ აი რომელი მოგწონს? მე მომწონს? ხო. ეცე რა, განსხვავებულად შემიძლია უპასუხო, იმიტომ რომ არის ფერი, რომელიც მე მომწონს, არის ფერი, რომელიც ალბათ უნდა უპასუხო. მართლა? არა, არა, ფერი ტესტი არ არის. არა, იმას გულისხმობ, რომ ანუ უფრო მე მომწონს ღია ფერები და ნარინჯისფერს ამოვერჩევდი. ეს. კი. ერთი ფრაზით, ან ერთი სიტყვით, სიყვარული, ეს არის რა? მეტი რაც მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია ურთიერთობაში, იმიტომ რომ სიყვარული ჩემი გაგებით არის თავიდან გატაცება და შემდეგ გადადის სხვა გრძნობებში და სხვანაირ ურთიერთობაში. და აი ეს სხვა, რომელიც უკვე გრძელვადიანია და რომელიცაც არის და დაყნობილი ურთიერთობა, არის ნდობა და
ერთმანეთის გაგება. დიახ. ნდობას მიუმატოთ გაგება უდრის სიყვარულს ვერა ქობალიას, ვინცეთ ახლობიც დაჯი.